დღეს ჩვენს რუბრიკაში მხოლოდ ქართული, მინდა კიდევ ერთი ქართული საწარმო და მისი დამფუძნებელი გაგაცნოთ. ბაჩანა ადამიანზე მინდა მოგიყვეთ. ის პარტნიორებთან და თანამოაზრეებთან ერთად წარმოადგენს კომპანია Prime Stones. 100%-ით ქართული კომპანია და წარმოებაა. და თუ იცით რისი? მარმარილოსი. მე აღარ მოგესმათ, ქართული მარმარილოსის წარმოებაზეა საუბარი. Და არც თუ შორს დედაქალაქიდან ძალიან გამახარა ამ ამბავმა და ამ რუბრიკის ავტორთან სალომე ჭიპაშვილთან ერთად უმალ დავგეგმეთ ჯერ კიდევ რამდენიმე კვირის წინ ვიზიტი ბაჩანა ადამიანსთან რომ მორიგ წარმოებაზე მოგიყვეთ საქართველოში რომელიც ბარაკას ქმნის და კარგაგვარიან კონკურენციას უწევს იმპორტს ანუ შემოტანილ მარმარილოს თურქეთიდან ირანიდან თუ ევროკავშირის ქვეყნებიდან და სხვაობაც მინდა გითხრათ საკმაოდ შთამბეჭდავია ფას შორის იგულისხმება იმპორტირებულს და ადგილობრივ წარმოებულს შორის ხარისხით კი თავად დატკბებით და დარწმუნდებით და კიდევ ერთხელ დარწმუნდებით სხვა შორის თუ რაოდენ მნიშვნელოვანია კონდეს წარმოება ქვეყანაში ადგილობრივი და საყოლაფრო კი არა მხოლოდ აი ეს სიტყვის დო იქ სადაც ვიქნებით ფაში და ხარისში უკეთესები, ანუ კონკურენტულები და შესაბამისად ვიქნებით ეფექტურები. აი ესეთი როგორიც Prime Stone-მა ამოქოქა და სხვა შორის ბევრს გაუხსნა ამ დარგის მიმართ ინტერესი საქართველოში. დანარჩენი ნახოთ ერთად. მხოლოდ ქართულის წარმდგენია GM Pharma, პირველი საერთაშორისო და მულტინაციონალური ფარმაცევტული კორპორაცია საქართველოში. მე გახლავართ ბაჩანა ადამია, კომპანია Premium Stone-ის დამფუძნებელი. მარმარილოს გადამუშავების ქარხნის გაკეთების იდეა გაჩნდა 2018 წელს, როდესაც ჩვენი სამშენებლო კომპანია აშენებდა ბოლნისის მუზეუმს. ადგილზე დაგჭირდა დიდი ზომის ქვა. ესეთი იყო არქიტექტორის ჩანაფიქრი. მას შემდეგ დავიწყეთ უკვე უშუალო შესწავლა საკითხის და მუშაობა ამ ქარხნის გამართვაზე, ესე როგორც შექმნაზე და როგორც აღმოჩნდა საბოლოო ჯამში, ჩვენ საქმე არ მხოლოდ ქარხნის გახსნასთან ქონდა, არამედ დარგი გაიხსნა ამით საქართველოში. თვითონ ქარხანა განთავსებული არის 2700 კვადრატულ მეტრში ადგენს შენობა და აღჭურვილი არის 30 ტონიანი ამწე კრანით. 4 მილიონ ამერიკულ დოლარს გადააჭარბა საერთო ინვესტიციამ, რომელიც ამ ქარხანაში გამოხორციელდა. პირველი ქართული ნაწარმი მივიღეთ 2020 წელს. გავხსენით ხორითის საბადო, სადაც არის გამარმარილოებული კირქვა. ჩამოვიტანეთ ჩვენთან ქარხანაში, გადავამუშავეთ და მივიღეთ პირველი მარმარილოს ფილები საერთაშორისო სტანდარტებით დამუშავებული, რამაც ძალიან გაგვახარა. თვითონ ხაზი, რომელიც ჩვენ გავმართეთ, ეს არის სრული კომპლექტი დანადგარების, რომელიც იწყებს პირველადი ნედლეული ეგრეთ წოდებული ბლოკიდან, ვიწყებს დაჭრას, შემდგომ ამის ეპოქსიდება ხდება, დაეპოქსიდება ხდება ამისი, შემდგომ გადადის საპრიალებელში და ბოლოს უკვე ჩამოჭრა, დამუშავება ხდება ამ ფილების. სრული ციკლი 24 საათიანი ითვალისწინებს 300-დან 400 კვადრატულ მეტრამდე, რომ მივიღოთ საბოლოო პროდუქცია. ანუ თვის ჭრილში შეიძლება განვიხილოთ, რომ საშუალოდ 10000 კვადრატული ნაწარმი შეგვიძლია მივაწოდოთ ჩვენ მომხმარებელს. ღირებულება გადამუშავებული პროდუქციის ჩვენთან იწყება, აი შეიძლება 50 ლარიდანაც კი ვთქვათ და წავიდეთ ზევით აქედან. Ну, ქართული ნედლეული რაც გვაქვს ამ ეტაპზე ჩვენ არ განვიხილავთ, რომ 150 ლარზე ზევით წავიდეს 1 კვადრატული ნაწარმის ფასი. მაშინ, როდესაც ალტერნატიული თურქული, ირანული ან იტალიური ან ინდოეთიდან შემოტანილი პროდუქტი ღირს 250 ლარი და ზევით. აი ესეთი დიდი ფასდასხობა იქნება, როდესაც ადგილობრივი წარმოება იხსნება. ერთადერთი ქარხანა არის არა მარტო საქართველოში, არამედ კავკასიაზე, რომელიც ამუშავებს სრულყოფილ ფილებს, მარმარილოს ფილებს, რომლის ზომაც
შეიძლება მივიდეს 2 მეტრი 3 მეტრაზე იყოს ფილა. ქართული პროდუქციის შექმნით შეთავაზებთ ალტერნატივას ქართულ მოხმარებელს საგრძნობლად დაბალი ფასით. ეს რაც შეეხება ქართულ პროდუქციას, რაც შეეხება იმპორტირებულ პროდუქციას, ჩვენ მოხმარებელს ვაძლევთ საშუალებას, რომ როდესაც მათ აქვს გასაკეთებელი პროექტი, დიდი თუ პატარა არ აქვს მნიშვნელობა, წინასწარ მოვიდეს ქარხანაში, არჩიოს ის ტიპის, იმ ტიპის პროდუქცია, რომელიც მას სჭირდება, რომლის იმპორტირებას ჩვენ გავაკეთებთ უკვე საქართველოში ნედლეული სახით, ადგილზე გადავამუშავებთ. Та მივაწყდით უკვე სადღაც 30%-იანი სხვაობით ფასის მიხედვით, რაც არის საქართველოში. Рисთვისაც პრინციპში შეიქმნა ეს ქარხანა.